ușumeli dre arico regiti politicuri maulina, ce ni cărni s-o aflăs istoria și, ușindel drez, aramato bula parakeba, ceașala cartumă oțleba, bula parakeba romansat politicuri crizisul da gane muhta, da, coefnestuis, camusavali, bogodzebna, magram, ce ședegat mi miret, ideu promzimen domareoba, დღეს საზოგადოების უდიდეს ნაწილს უკვე აღარ ეპარება ეჭვი, რომ გუშინდელი ჩავარდნილი მოლაპარაკებები ივანიშვილის მხრიდან ატარებს გეოპოლიტიკურ ხასიათს. იმიტომ რომ ჩავარდნილი მოლაპარაკება არამარტო კრიზისის გაღრმავებას ნიშნავს, არამედ ნიშნავს სილის გაწნას ჩვენი პარტნიორების მიმართ, დასავლელი პარტნიორების მიმართ. ამიტომ ჩვენ ვარაუდობთ რომ აწი საკუთარი ძალაუფლების და ხელისუფლების შესანარჩუნებლად ივანიშვილის ზალის ხმევა გადაიხაროს რუსეთისკენ კიდევ უფრო მეტად ცხადი გახდება და გახდა. გუშინდელი დღე ამ თვალსაზრისით იყო წყალგამყოფი. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ რომ აქციები და ღონისძიებები რომელიც უნდა დაიგეგმოს, რომლის რა თქმა უნდა მთავარი მოთხოვნები რჩება რიგარეში არჩევნები და პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება, გაცილებით უფრო ღრმა და ფართო სახეს იღებს. სწორედ ამიტომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება ერთი დღევანდელი ხვალინდელი აქცია გაგვეუქმებინა და ეს განპირობებული იყო სწორედ და ნაკანახები იყო სწორედ იმ პროცესით, რომელიც ჩვენი ევროპელი და ამერიკელი პარტნიორების მედიაციით მიმდინარეობდა. Მაგრამ ამავე დროს ჩვენ ვფიქრობთ რომ გაცილებით სხვა ხარისხის და სხვა დონის მომზადება საჭირო. მომზადება ისეთი აქციებისთვის, რომლის შედეგი იქნება რიგარეში არჩევნები, რომლის შედეგი უნდა იყოს ცვლილებები. სწორედ ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ დროში გაწერილი გეგმით წავდგეთ საზოგადოების წინაშე და ხვალ 12 საათზე ყველა პოლიტიკური პარტია, რომელიც ამ პათოს იზიარებს, რომელიც ხედავს, რომ დღეს უკვე ბრძოლა ეგზისტენციალური ხასიათის არის, ხვალ 12 საათზე ჩვენ გამოაცხადებთ სამოქმედო გეგმას თარიღების მიხედვით და შესაბამისად რეგიონების მიხედვით. დანარჩენი უკვე ჯობია დაველოდოთ ხვალინდელ დღეს და ხვალ დეტალურად მოუყვებით საზოგადოებას, როგორ ვაპირებთ ამ ძიმე სიტუაციის, ამ ძიმე სურათის შეცვლას. ყოველდღიური აქციები ისედაც არის, მოგეხსენებათ, მუდმივად 24 საათის რეჟიმში აქციები მიმდინარეობს პარლამენტთან. პარლამენტი პრაქტიკულად მოცულია და რუსთაველი ის მოედანი არის კაროების ქალაქი, ბუნებრივია იქ ეს კიდევ უფრო გაძლიერდება, ყოველდღიური იქნება ბუნებრივია, მაგრამ ამავე დროს იქნება წერტილოვანიც, იქნება შედარებით დიდი თარიღები და იქნება ყველაზე დიდი თარიღი, რომელიც ასევე ხვალ გახდება ცნობილი. დღეს ხა რამე დასამალი არაფერი არ არის, უბრალოდ ყველა პარტიას აქვს თავისი მართველი ორგანო, პოლიტსაბჭოები, შესაბამისად მათ ჭირდება ჩიდა კონსულტაციები ამისთვის, იმიტომ რომ ისე ვიმეორებ, სიტუაცია არის საგანგაშოზე უფრო საგანგაშო. გუშინდელი დღე თავისი სიმძიმით კიდევ უფრო მეტად იჩენს თავს დროთა ვითარებაში, იმიტომ რომ პრაქტიკულად ამით რეალურად ივანიშვილის რეჟიმმა უთხრა დასავლეთს უარი და ეს ავტომატურად ნიშნავს ღია მოთამაშეს რუსეთის გამოჩენას მათ გვერდით. აქამდე რა კომპრომისზე იყავით დასამდები? საერთაშორისო პარტნიორებთან თანამშრომლობა ჩვენი უნებრივია გაგრძელდება, მიუხედავად იმისა რომ ქართულმა ოცნებამ ჩააგდო მოლაპარაკებები. მე და ჩვენი კოლეგები და ჩვენ პოლიტიკური ოპოზიცია ამ მოლაპარაკებებს განვიხილავთ როგორც ერთ-ერთ ბრძოლის მნიშვნელოვან ველს. ამიტომ ვერ მივიღებ მათ შორის კეთილმოსურნეების კრიტიკას, რომ ამ მოლაპარაკებაში ოპოზიცია არ უნდა მონაწილეობდეს, არა მეგობრებო, უნდა მონაწილეობდეს, იმიტომ რომ ეს ნიშნავს ერთ-ერთი ბრძოლის ველის დატოვებას.
და ჩვენ არ ვაპირებთ არც ერთი ბრძოლის ველის დატოვებას, განსაკუთრებით როდესაც საერთაშორისო განზომილებაზეა საუბარი, იმიტომ რომ იმ გასაჭირთან ერთად, რა გასაჭირიც ხალხს აიძულებს ებრძოლოს ივანიშვილის რეჟიმს, ერთ-ერთი სხვა პრობლემებთან ერთად სწორედ არის ის, რომ ჩვენ რეალურად გუშინდელი დღით პრაქტიკულად ქართულმა ოცნებამ გაგვიფორმა, რომ შეიძლება უკუაქ ზურგი აქციოს დასავლეთ და საქართველოს შემთხვევაში დასავლეთის ზურგის ქცევა ავტომატურად ნიშნავს რუსეთთან ურთიერთობის იმ პირობებზე გადატანას, რაც ქვეყნის ინტერესებს, სტრატეგიულ ინტერესებს ეწინააღმდეგება. ქართული კულტურას იმდენი რამისთვისა გაძლებული თეატროლოგიასაც გაუწევს. აქამდე რა პრობლემები იყავდნენ ზადან რაკურის ნავაზობით ხელისუფლებას, იმიტომ ნინაშვილის განცხადება მოდის სადა სამოციო ნაციონალის კომპლექსის კომპრომისები ჩვენი მხრიდან ყველა პუნქტზე არსებობდა, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში, ხალხს უსვამ, არც ერთ შემთხვევაში პოლიტიკური ოპოზიციის არც ერთი წარმომადგენელი არ დათანხმდებოდა არც ერთ წინადადებას, მანამ სანამ პოლიტიკური ჩვენი პარტნიორები ციხეში ცხედან, ჩვენი პოლიტიკური მეგობრები და ცვენი თანამებრძოლები ციხეში ცხედან. ამიტომ პოლიტპატიმრების გათავისუფლების საკითხი ერთ-ერთი მთავარი და უმთავრესია იმისათვის, რომ ოდნავ მაინც დობა აღდგეს. ამიტომ ეს საკითხი ბუნებრივია იდგა უკომპრომისოდ. როგორი ფორმით მოხდებოდა ამ პრობლემის მოგვარება, ეს უკვე ქართულ ოცნებაზე არის სწორედ დამოკიდებული. იურიდიული მექანიზმები მათ ხელშია, ეს პრობლემა მათ შექმნეს და შესაბამისად სულ რაღაც ერთი საათია საჭირო იმისათვის, რომ ეს პრობლემა მოგვარებულიყო. სხვა კომპრომისები საზოგადოებისთვის ცნობილია, როგორ შეიძლება მივსულიყავით, მაგალითად იგივე რიგარეში არჩევნებს, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ამ საკითხებამდეც კი ვერ მივიდა საუბარი, იმიტომ რომ ყრუ კედელი იყო აღმართული ქართული ოცნების მხრიდან. მეცაც გეტყვი, აი ამ 5-6 დღის განმავლობაში მათი წინადადება და მათი პოზიცია კიდევ უფრო მეტად შორდებოდა საერთო შეთანხმებას, ან შესაძლო შეთანხმებას. პრაქტიკულად ჩვენ მივიღებთ სოფლიოში პრეცედენტო და ანომალიური მოლაპარაკებები, სადაც საწყისი წერტილი უფრო ახლოს იყო, ვიდრე ბოლო წერტილზე ვიყავით პოზიციებთან ახლოს. და ამაში თავიდან ბოლომდე დამნაშავე არის ქართული ოცნება. თუ მისი მხარდაჭერა იქნებოდა 40%-ზე ნაკლები, მაშინ 2022 წლისთვის ჩამარჯვდა ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს. პოლიტიკური ოპოზიციის უდიდესი უმრავლესობის პოზიცია აი ამ საკითხთან დაკავშირებით იყო მანამდეც ნათელი და დასამალი აქ არაფერი არ არის. ჩვენ ამ პოზიციას არ ვიზიარებთ, არ თუ თუ ეს არის კომპრომისი, მეტიც ეს არის ხაფანგი. ბატონ ალეკოს რაც შეეხება, მე მოვისმინეთ თითქოს რაღაც დიდ მწვერვალებს მიაღწია სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით. მე არ მინდა დეტალებზე ვისაუბრო, მისგან განსხვავებით მე საზოგადოებას ვეთქვი ერთ კომპონენტს და მერე დასკვნა თქვენ თვითონ გამოიტანეთ, რამდენად მზად არის თუნდაც სასამართლო რეფორმის თვალსაზრისით რაიმე წინსვლა დადოს ქართულმა ოცნებამ. მაგალითისთვის პროკურორის არჩევის საკითხი. ქართული ოცნება თანხდება პროკურორის პარლამენტიდან შერჩევის წელს 2/3, ანუ ოპოზიციის როლის გაზდას მთავარი პროკურორის დანიშნვაში 5 წლის შემდეგ. და რატო 5 წლები? იმიტომ რომ თურმე შოთაძე ირაკლი არჩეულია და ეხა ხوار გადავიჭი. ანუ ქართულ ოცნებას ხარჯსაჯულების რეფორმა წარმოუდგენია მინიმუმ 5 წლის მერე და ამ 5 წელიწადში წარმოუდგენია, რომ შოთაძე იქნება მთავარი პროკურორი. ამიტომ ასეთ წინადადებას მხოლოდ შეიძლება ალეკო ელისაშვილი დათანხმოს. მეტი დედამიწის ზურგზე არ არის დათანხმოს. აბსოლუტურად. ამაზე მე უკვე გააგეცით პასუხი. ამაზე გააგეცით პასუხი, ოფიციალურად ეს წინადადება არ ყოფილა, ამაშიც იტყუება ქართულ ოცნებას, უნდოდა რომ
სიტყვაზე ვენდოთ, აი ამ აბსოლუტურად უგვამ წინადადება მიგვეღო დამალულად, ქეგონება რაღაც საიდუმლო პროტოკოლი იყოს დამალულად. აი თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ესეთი შეთანხმება არსებობდეს დამალულად საზოგადოებაში? აბსურდია სულ. წინადადება შინაარსობრივად სრული აბსურდია, მაგრამ კიდევ განსაკუთრებული სრული სიბიჟე არის, როდესაც ეს წინადადება იქნება ესე დამალული. ანუ არავის არ ეცოდინება, უბრალოდ ჩვენ შევთანხმდით, რომ თუ 40%-ზე ნაკლები აიღო ქართულ მოცნებამ ადგილობრივ ქართულ არჩევნებში, მაშინ დაინიშნება რიგარეში საპარლამენტო არჩევნები, ოღონ ამის შესახებ არ იცის არავინ. აი თქვენ წარმოგიდგენიათ, ამიტომ ვიძახი, რომ იმდენად ხრუკედელი აღმართა ქართულ მოცნებამ გუშინ, რომ იმდენად არაბუნებრივი იყო ეს ყველაფერი, იმდენად მათ შორის ქვეყანაზე აღარ ვამბობ, მათ შორის საკუთარი თავისთვის დამაზიანებელი იყო. ესე იგი რაღაცაშია საქმე და ეს რაღაცა ერთადერთი შეიძლება იყოს ის, რომ თუ ჩვენ წვდებით ერთ ორბიტას, საქართველოს არ აქვს ბევრი არჩევანი, თუ ჩვენ წვდებით ამ ორბიტას, რასაც ქვია დასავლეთ, ჩვენი ორბიტა ერთადერთი ხდება რუსეთი. და აი ამ მის საფრთხე იყო ეს ექსპლიციტურად გუშინ, რომ ჩვენ მოუწყვეტოდით და მოუწყდით ერთ მნიშვნელოვან ორბიტას, რომელიც არის საქართველოს მოქალაქეების არჩევანი, და დაიწყო სიარული იმ მიმართულებით, რომელიც ეწინააღმდეგება ეროვნულ ინტერესებს და ჩვენი საზოგადოების არჩევანს. რადგან ყველაზე დიდი რობე ისება სწორედ ჯერ 1970-ში საქმეა. თქვენ ჩემს მიერ მიწოდებული ინფორმაციას დაეთქო ბოლოს, თუ აპირებთ პირადი კომუნიკაციები. პირადი კომუნიკაციები, რა თქმა უნდა, არსებობს ეხლაც. რა თქმა უნდა, პანდემიის გამო, ესე ვთქვა, მიმოსვლა გართულებულია, მაგრამ კომუნიკაცია ჩვენს პარტნიორებთან, ოპოზიციის მხრიდან არის მუდმივი და მათ შორის ინფორმაციის განახლება რა მოხდა გუშინ, გარდა ბატონი დანელსონისგან, ბუნებრივად ჩვენ პარტნიორებს მიეწოდებათ ასევე ჩვენი მხრიდან. რა თქმა უნდა, ეს უდავო. დიახ, და ბოლო შეკითხვა. დაზე? რა მოხდა? ვინა ვერ ხტები ასე? აა, კაცო, თქვენ ეგენი? დავაგანა. მე დეტალებში ვერ შევავალ. ერთი რამე შემიძლია თქვა, რუსთავი ორი დღეს არის სტარტმეული და არ ამგონი რომ აქიმიძეს და დვალს ვინმე რამე დაუბრუნოს. სამწუხაროდ ეს ხალხი ბულუპულო თუ არაბულუპულო ბიძინა ივანიშვილმა გამოიყენა, მოინელა და გადააფრთხა. აი ეს არის წარე რეალობა. მეტი არ. მადლობა. მადლობა.